მოგესალმებით, ჩემო კარგებო, მოგესალმებით, ჩემო ერთგულებო. მოვედი თქვენთან, გისაჯარო გაშლით. Და ჩვენი დღევანდელი გაშლა იქნება მათთვის, ვისაც ეჭვი აქვს, რომ მის ოჯახის წევრზე ან მის პარტნიორზე არის მაგიური ზემოქმედება. ეგრეთ წოდებული ჯადო, როგორც ხალხში ეძახიან, ხო? თუმცა პირდაპირი გაგებით, როგორც წარმოუდგენია უმეტესობას, ეგრეთ წოდებული ჯადო არ არის მხოლოდ და მხოლოდ რაღაც ერთი სახით წარმოუდგენელი, რა თქმა უნდა. ნეგატიური ენერგეტიკული დარტყმები შეიძლება იყოს სხვადასხვა რანგის, სხვადასხვა სახეობის, სხვადასხვა ტიპის და რა თქმა უნდა განსხვავდებიან თვისობრივად, შინაარსობრივად, თავისი ენერგიით, თავისი ძალით ერთმანეთისგან, ну თავისი მიზნიდანაც. გაშლაში გვექნება ერთი ვარიანტი, ამიტომ ძალიან ყურადღებით მოусმინეთ სიგნიფიკაციას, რომ იცოდეთ, რომ ღირს თუ არა თქვენთვის ამ გაშლის მოსმენა. და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ გაშლა არის მხოლოდ მათთვის, ვისაც ეჭვი აქვს, რომ მისი ოჯახის წევრზე ან პარტნიორზე არის, ну, გაჩნია, რას გვიჩვენებს, ხო? და რომ ვიზე ილაპარაკებს, არის მაგიური ზემოქმედება და თქვათ უნდა, რომ იმოქმედოს, ფიქრობს, რომ გააკეთოს რამე თუ არა, ფიქრობს, არის ნამდვილად თუ არა, ხო, ეჭვის დონეზე არის და ასე შემდეგ. მე მაინც შეგახსენებ, რომ ეს არის საჯარო გაშლა. თუ თქვენ ნახავთ, რომ დიაგნოსტიკა 80-90 100%-ით რეზონირებს თქვენთან, ასეთ შემთხვევაში რა თქმა უნდა აუცილებელია, რომ გაკეთდეს დიაგნოსტიკა კონკრეტულად პიროვნებაზე და მაგის მიხედვით უკვე ზუსტად იცოდეთ, რასთან გაქვთ საქმე და მხოლოდ ამის მიხედვით იმოქმედოთ. მაშ ასე დავიწყოთ გაშლა, განიწყოთ ახლა გაშლისთვის. მოახდინეთ თქვენი პარტნიორის ან სასურველი ადამიანის ან ოჯახის წევრის ვიზუალიზაცია, წარმოთქვით მისი სახელი. შეგიძლიათ დააპაუზოთ ვიდეო და შემდეგ განაგრძოთ, შესაბამისი განწყობის შექმნის შემდეგ განაგრძოთ ვიდეოს ყურება. მაშ ასე მე დავიწყებ. ის რომ თქვენ ფიქრობთ და რაღაცა ეჭები გაქვთ იმასთან დაკავშირებით, რომ ხომ არ არის რაიმე ჩარევა, რაიმე სახის манипуляция თქვენს პარტნიორზე და ამას ფიქრობთ თქვენ იმის გამო, რომ ბევრი დაბრკოლებები, ბევრი ბარიერები გაჩნდა არამხოლოდ თქვენს ურთიერთობაში, არამედ კონკრეტულად პირადად მის ცხოვრებაში, შესაძლოა აქ მართლაც ას მოკლებული არ უნდა იყოს. ალბათ ჩვენ ახლა დღეს ვისაუბრებთ, არ ვიცი, მეუღლეებზე, პარტნიორებზე, მეუღლეებზე ან შეიძლება პარტნიორებზე, რომელთანაც აპირებდით, კი ბატონო, აპირებდით მაგალითად ოჯახის შექმნას, ხო? და თითქოს აი რაღაცნაირად აი დღეზე აი შეიძლება ვიღაცები ელოდებოდნენ ხელის თხოვნას, ვიღაცები ელოდებოდნენ რაღაც ახალი ეტაპის დაწყებას თავის ცხოვრებაში, ხო, ურთიერთობაში პარტნიორთან და მე მგონი რაღაცა ისე ვერ გამოვიდა, როგორც გვინდოდა, თითქოს რაღაცამ დათარსა ეს თქვენი ურთიერთობა, თითქოს რაღაცამ გათვალა ეს თქვენი ურთიერთობა, არ ვიცი რა დავარქვა, რთულია რა თქმა უნდა ეს სახელის დარქმევა, მაგრამ მაინც ნახოთ. შავმა კატამ გაირბინა თქვენ შორის, ხო, როგორც იტყვიან. და თითქოს ახლა იცით, როგორი ურთიერთობა, თითქოს აი ყველაფერი. ადრე რასაც არ აქცევდით ყურადღებას, რასაც შესაძლოა და იუმორით ატარებდით, ხო, რაღაც ერთმანეთის მიმართ ნათქვამი, თუნდაც უკვე ხის სიტყვა რომ ყოფილიყო. ეხლა თითქოს აი ისეთ რაღაცეებს შეიძლება იხსენებდეს თქვენი პარტნიორი ან თქვენ წინ და გაღიზიანებული იყოთ,
რომ იხსენებდეთ ისეთ სიტყვებს, რომელიც აი არ ვიცი, რაღაც შევა 5 წლის წინ არის ნათქვამი, ხო, და რო არასოდეს არა რო არც იფიქრებს თქვენი პარტნიორი, რომ ეს თქვენ გულში ქონდათ ჩადებული და რო გონია, რომ თქვენ ეს დიდი ხნის წინ გაქვთ დავიწყებული, თუმცა აი მართლაც რასაც ქვია, აი ეს ყვავებით და ჩხავით ხართ ერთმანეთს და არ ვიცი, აქ კიდე იცით როგორი მომენტი არის, აქ კიდე პიროვნებაც დგას ამ სული თქვენთან, ეს შეიძლება არ ვიცი ასაკობრივი, ასაკობრივად დიდია ეს ქვარი თქვენთან, სხვა არის ასაკობრივი თუ რაღაცა მსგავსი, თითქოს იცით როგორ არის, ცდილობს აი არ ვიცი სუწყეული და თქვენ ურთიერთობას თქვენ წყვილს, თუ გრძნობდით რომ აი ცუდი თვალით უყურებდა და შურდა ყოველთვის, შურდა თქოდა ზუსტად შურის არგანიც ამოგვერი და ხო შურდა თქვენი ურთიერთობა და თქვენ ამას თითქოს აი ზურგზე გრძნობით. აქ ნახეთ როგორი, ეს ახლა ერთი პიროვნება ამოგვივიდა, ეს ქალბატონი, რომელიც შესაძლოა ასაკით დიდი იყოს ან ასე რაღაცა, არ ვიცი, შეიძლება ასაკობრივი სხვაობა, ხო შეიძლება ეს იყოს ძალიან ცუდი შავგვრემანი ქალი, შავი თმით, შავი მუქი ფერის კანით და ასე შემდეგ, ხო, შეიძლება ესეთიც იყოს, შეიძლება შავში ჩაცმული იყოს, შავსანი იყოს, ხო, თითქოს აი არ ვიცი წყევლის ცუდი თვალით უყურებს ურთიერთობას და ყოველთვის შურდა და ძალიან ღვარზლით იყო, მას ყოველთვის უნდოდა თვითონ რომ თქვენი ურთიერთობა იდეთ, აი ჩამდგარ იყო თქვენ შორის და ეს ურთიერთობა შუაზე გაეყო. ეს ერთი ნეგატიური ადამიანი ამოვიდა, რომელიც მინიმუმ ცუდი თვალით უყურებს თქვენს ურთიერთობას და რომელიც თუ პარტნიორზე გაქვთ ჩაფიქრებული წყვილზე, ნუ მინიმუმ წყვილის ამ ურთიერთობაზე ვთქვილობს, რომ ცალ-ცალკე გაიყვანოთ, ხომ, სხვადასხვა გზაზე და გაყრენოთ. მოდით კიდე ვნახოთ რა ხდება აქ. ეხა ნახეთ, საინტერესო არის კიდევ აქ, რომ თვითონ ადამიანსაც აქვს რაღაცნაირი, იცით, აი უკვე თვითონ აი ეს პიროვნება, რომელიც თქვენ ჩაიფიქრეთ, ყურადღებით უსმენთ ამას, ხო, იმიტომ რომ აი ძალიან ახლოს უნდა იყოს ეს ყველა ჩემი სიტყვები, რასაც ვიტყვი, რომ ჩათვალოთ, რომ ეს არის თქვენი გაშლა და დაინახოთ იმის საჭიროება, რომ საჭირო არის ინდივიდუალური დიაგნოსტიკა, ხო? ეს ადამიანი თითქოს უკვე თავის თავსაც თარსავს და უკვე აი როგორ მოქმედებს, აი არ მაინც არ გამომივა, მაინც ის გაფუჭდება, ესე არ იქნება მაინც, მაინც არაფერს მნიშვნელობა აღარ აქვს, ანუ მუდმივად პესიმისტურად, ნეგატიურად არის განწყობილი ეს ადამიანი. რა წამოწყებაც არ უნდა იყოს, თუნდაც თქვენ რაღაცაზე დაუწყოთ მოსაუბარი, ხო, მაინც აი არ აქვს მნიშვნელობა, რა მნიშვნელობა აქვს, არაფერი არ გამოვა, ნუ ხო, რაღაცა ძალიან პესიმისტურად უყურებს, ძალიან პესიმისტურად უყურებს ამ ყველაფერს, ხო? და თითოეული თუნდაც რაღაცა დამაიმედებელი სიტყვა რო უთხრათ მას, რატომღაც მას ეს ყველაფერი გადაზდის აგრესიაში. აი თითქოს თქვენ ცდილობთ რაღაცა დაეხმაროთ, ხო, დაუყოვოთ მშვიდად, დაელაპარაკოთ, მოესიყაროთ, მას გადაზდის ეს ყველაფერი საშინელ აგრესიაში. ხო, ანუ საშინლად არ უნდა მას შეიძლება თქვენთან საუბარი და აქ კიდე იცით როგორი რაღაცა არის, ნახეთ, არის თემა ერთი ის, რომ აი ეს ქალბატონი, ხო, ეს ქალი რაც ამოგვივიდა, რომელიც ზურგს უკავს წვევლის ამ ურთიერთობას, აქ კიდევ ამოგვდის, არ ვიცი, აქ თვითონ მამაკაცის მხარეს, თვითონ მამაკაცის მხარეს, ანუ ნუ პარტნიორზე მაქვს საუბარი. თუ მამაკაცები მისვენ, მაშინ თქვენზე არის აქ საუბარი. ქალბატონებსაც შეხება, მაშინ ჩაფიქრებულ მამაკაცზე არის აქ საუბარი, რომ აქ პრობლემა არის კიდევ შესაძლოა გარდაცვლილ ადამიანებში, მის საგვარეულოში გარდაცვლილ ადამიანებში გარკვეული ენერგეტიკული პრობლემა შეიძლება არის, აი ეს მემკვიდრეობით მიღებული თავისი წინაპრებისგან, თან თავისი უახლოესი წინაპრებისგან და რაღაცა ნეგატივი შეიძლება მოდიოდეს კიდევ აქედან. კიდევ საინტერესოა რამე პრობლემა ხო არ იყო მემკვიდრეობასთან, მემკვიდრეობის მიღებასთან დაკავშირებით. იცით რა არის? აი თითქოს რაღაცა შევა თან დაიკარგა, თან მიიღეთ, თან ფიქრობდით, რომ აი რატო დაიკარგა, თან იყო თემა, რომ ესეც უნდა მომხდარიყო, ხო? აი რაღაცა წარსულის დანაშაულთან არის კიდევ აქ საქმე, წარსულ ქმედებასთან შეიძლება იყოს საუბარი, წარსულ ურთიერთობაზეც. ხო, და აი რაღაცა ამ ადამიანს აბრუნებს წარსულში,
პლიუს ამას არის კიდევ გვაქვს რა, აი ეს რაღაცნაირი შინაგანი თვითგვემას ეწევა თითქოს ეს ადამიანი. ხანდახან შთაბეჭდილება გრჩებათ, რომ ეს ადამიანი ეწევა თვითგვემას და საკუთარ თავზე ლოცულობს, აი არასწორად. კიდევ არის აქ კიდე მეორე პიროვნება ამოგდის. ამ საკუთარ თავზე ლოცულობს არასწორად გულისხმობს ის წვევლის თვითონაც, მე მგონი საკუთარს დაბადებას იწვევლის, ხო? აი ესეთი შინაგანი განწყობა აქვს მას. კიდე ამოგდის აქ ალბატონი, რომელიც ასევე მას უწუ ან დაბრუნება უნდა, მე მგონი მის. აი ხან ნახეთ, თუ ყავდა მას ყოფილი მეუღლე, არის შეიძლება აქ საუბარი წინა პარტნიორი ვინც იყო. ფაქტიურად აი ეს როცი შავი სახლებით ლოცულობს, რომ ეს პარტნიორი ისე უკან დაიბრუნოს. ეს გაითვალისწინეთ აუცილებლად, ანუ პიროვნება, რომელიც თქვენ თაი ჩაიგეთ დღეს შევა თქვენ შვილია თუნდაც, ხო? და თქვა მაგალითად ყოფილი ძალი ცდილობს, რომ დაიბრუნოს და შავი სახლებით ლოცულობს იმაზე, რომ დაიბრუნოს ეს პიროვნება. აი მის გონებაში რა ხდება საინტერესო? აი თუ თქვენ ურთიერთობაში ხართ, მის გონებაში რა ხდება? რას ფიქრობს აი ურთიერთობაზე? და ოხოხოხოხო, როგორ კარდინალურად იცვლება, როგორ სწრაფად იცვლება ეს ადამიანი? ნახეთ, მთელი ზოპარკი იმდენად სწრაფად იცვლება ეს ადამიანი შინაარსობრივად, თავისი ხასიათით იმდენად სწრაფად იცვლება. მომენტებში აქ ყველაზე მნიშვნელოვანია, აი ხა პირველი რა ხდება აქ მნიშვნელოვანი. ადამიანს ძალიან აი კარდინალურად ძლიერად ეცვლება ხასიათი. დღის განმავლობაში დილით შეიძლება აფეთქდეს და ანგრიოს ყველაფერი, დაწელოს, იჩხუბოს, იგინოს და საღამოს აქვითონც არაფერი არ მომხდარა, ხო? რაღაცა საყვარელი ფუმფულა არსებასავით გახდეს ესეთი რაღაცნაირი თვინიერი და მშვიდი. მასში თითქოს რამდენიმე ენერგია. მე აქ დავთვლიდი ალბათ სამი სხვადასხვა ენერგია შესაძლოა იყოს. გარე ენერგია, გარე, არ ვიცი, манипуლირება, გარე ფაქტორი, რაღაცა სამი, რომელიც მასზე ესე მოქმედებს და რომელიც მას ესე ძალიან უცვლის ხასიათს, ხო? და აი ამ თქვენს ურთიერთობასთან დამოკიდებულებაშიც, ხო? თუ თქვენ ურთიერთობაში ხართ, ახაც ანალოგიურად იქცევა ეს პიროვნება იმ თვალსაზრისით, რომ დღეს ერთ ამბობს, ხოლმე მეორე ამბობს, მერე ისე უბრუნდება თავის სიტყვას, მერე ისე გადადგოს, მერე ისე უბრუნდება და აი ეს ცვლილება და ეს დაბრუნება და ეს მთელი ამბები არის აი ესე რაღაცა ციკლური ხასიათი ექნება ამას, ხო? ანუ დილით აფეთქ და დაანგრია ყველაფერი, მე ისე მშვიდი წყნარი გახდა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ძალიან იცვლება ეს ადამიანი და მისი დამოკიდებულებაც ურთიერთობის შეიძლება ერთ მომენტში ყვირის, რომ ვсё მორჩა, ურთიერთობას არაფერი არ ეშველება, მერე მეორე მომენტში ყვირს, რომ აი დადგება დრო და მე რაღაცას გავაკეთებ და ეს ურთიერთობა შეიცვლება და ნუ მოკლედ საკმაოდ რთული ამბავია. გრძნობები თუ აქვს ამ ადამიანს თქვენს მიმართ? მისი გრძნობები არის აქ. აქ აი კონკრეტულად პიროვნებაზე ვიზეც ვლაპარაკობთ, აქ პრობლემა არის რაღაცა საგვარეულო გარდაცვლილთან დაკავშირებით, აი გარდაცვალებასთან დაკავშირებით. შეიძლება რაღაც ახალი არის გარდაცვლილი ადამიანი მის ცხოვრებაში. რაღაცა საგვარეულო ხასთან არის მინუსები ჩაწერილი. პლუს ამას არის ქალი, რომელიც ასაკოვანი ქალი, რომელიც მას ვიცი და თქვენ ურთიერთობას წყევლის და კიდევ არის მესამე პიროვნება, არის კიდევ ქალბატონი, რომელიც მის დაბრუნებას ცდილობს, ხო? და ნახეთ ახლა თქვენ გრძნობებზე როდესაც ველაპარაკები, ამოდის და ამოდის პირდაპირ. ნახეთ, პირდაპირ ამოვიდა სამკუთხედი, ამოვიდა საგვარეულო, ამოვიდა მეტოქე ქალბატონი, თქვენი მეტოქე ქალბატონი, ხო? ანუ ბლოკავს, როგორც სარკე ირეკლავს, ხო, სხივებს და აბრუნებს უკან, აი ესე ბლოკავს ეს ქალი მის გრძნობებს და აქცევს გალიაში, ხო? ანუ შვებს თქვენამდე მის გზნობებს. გალიაში აი ეს რაღაც ობობასავით, შავი ობობასავით, შავი ქვრივი გაგიგიათ, რაღაც თქო ესეთი ობობა. აი ესე ბლოკავს და ხლართავს რაღაცა, ალბათ ინტრიგებსაც მათ შორის. ნუ ყოველის შემთხვევისთვის, რომ როდესაც ვეკითხებით გზნობები გაქვთ თუ არა, მისი გზნობები არის ჩაკეტილი თქვენს მიმართ. აი პირდაპირ შეგვიძლია ვთქვა ეს, ხო? მაგრამ მაინც ხაზგასმით ვამბობ, ჩემო კარგებო, დიაგნოსტიკა არის ეს საჯარო.
და არაფერს არ აკეთებთ, თუ არ გაქვთ გაკეთებული თვალე გაკეთებული პირადი კონსულტაციაზე. დიაგნოსტიკა კონკრეტულად პიროვნებისთვის თუ არ გაკეთებული, ხო? ანუ საჯაროდ გაშლეთ, მაინც არ მოქმედებთ, თუმცა ეს დაგეხმარებათ. კითხვა უნდა დამესვა, რომ არის თუ არა მაგია, ან პირდაპირ დამესვა შეკითხვა, არის თუ არა მაგია ამ ადამიანზე. თქო, ეხა ნახეთ, ამოვიღა სამი არკანი, ხედავთ, და სამივემ დაადასტურა ზუსტად ის სიტყვები, ის სამი თემა. ძალიან ძლიერი გაშლა არის, ხა პირდაპირ შეიძლება რომ თქვა, თამამა და ესე არ ვიქნები თავმდაბალი ამ შემთხვევაში. იმიტომ რომ ძალიან მეყვარს, ოდესაც სიტყვებს ადასტურებს არკანები, ხო? სამი სხვადასხვა შეტევა არის ამ ადამიანზე, სამი სხვადასხვა რანგის დარტყმა შესაძლოა იყოს ამ ადამიანზე. შესაძლოა, იმიტომ ვამბობ, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ საჯარო გაშლაში ვარ. ეს არის წყევლა, რაზეც ჩვენ ვილაპარაკეთ, რომ ვიღაცა მუდმივად წყევლის ამ ადამიანს. ეს არის ქალბატონისგან, მესამე პირისგან, ანუ მეორეზე მაქვს საუბარი, მესამე პირისგან. როგორ თქვა, ну, შეიძლება ვოლზე იყოს ნამუშევარი, არც ამას გამოურიცხავ, მაგრამ ყოველი შემთხვევისთვის გაგიგიათ ალბათ, ხო, ესეთი თოჯინები რო არსებობს და აი როგორც აქ არის, ხო, როგორ უჭირავს ხელში, აი ზუსტად ასე ცდილობს. ზუსტად ასე ცდილობს ეს ქალბატონი, რომ არც დაიბრუნოს, ისე თავისთან წავიყვანოს, თავის კლანჭებში მოაქციოს ეს პარტნიორი, ხო? ეს მესამე და ასევე შეიძლება აქ რამე თემა იყოს, საგვარეულო რაღაცა პრობლემაც იყოს, ხო? ანუ ერთი მეორედან გამოწეული შეიძლება იყოს, რატო იცით? მსგავსი იზიდავს მსგავს, ხო? ნეგატივი იზიდავს ნეგატივს. რაც უფრო მეტად დაბინძურებული არის ადამიანის ენერგეტიკა, მით უფრო ბინძურ და მძიმე დაბალ ვიბრაციულ ენერგიებს იზიდავს ის, ხო? უფრო მეტად შესაბამისად არ არის გამორიცხული, რომ ყველაფერი დაიწყო იმით, რომ იყო რაღაცა პრობლემა, არ ვიცი, ახლო ნათესავთან, რომელიც ესე გადავიდა, ან ვიღაცასთან, არ ვიცი, რაღაცა პრობლემა, რაღაცა დანაშაული მოხდა. ძუძაცხებოდა, კლავდნენ ერთმანეთს ნათესავებიც კი, ხო? ნუ პრინციპში ამცხავდა, ეხლა ხდება ესეთ რაღაცები, მაგრამ და აი ამან თავისი ფესვები გაიდგა, ამან თავისი მეტასტაზები გაუშვა და ეხლა ბაბუას ნაჭამკბილს შვილიშვილი კბილს კი არა, ბაბუას ნაჭამპრემალს, პრემალი შვილიშვილს ჭრის კბილს, ხო? ამიტომ აი ამ კონკრეტულ სიტუაციაში შეიძლება აი სწორედ ამასთან კონდეს საქმე. არის აქ ბევრი მიმანიშნებელი, რითაც თქვენ შეგიძლიათ, რაშიც მე ვისაუბრე, მიხვდეთ კონკრეტულად არის თუ არა ეს გაშლა თქვენი. არის აქ იგივე ის მომენტი, რომ ახალი გარდაცვლილი არის ვიღაცა მის გარემოცვაში და აქაც რაღაცა ნეგატივთან იყო საქმე, ანუ მას, აი პიროვნებას, რომელიც თქვენ ჩაიფიქრეთ და მასაც აქვს გარკვეული რაღაცა საერთო ამ ნეგატივთან დაკავშირებით. შეიძლება ეს სანათესაო თემა, რაც არის ეს შტო, რომელიც ატარებს, ხო, გამტარი არის აი ამ ნეგატიური ენერგიის, ამაზე იყოს საუბარი. არის ქალბატონი წარსულიდან, შეება მათ შორის იყოს ყოფილი მეუღლე, თუ არა და ყოფილი პარტნიორი, რომელიც მის დაბრუნებას ცდილობს და შავ სანთლებზე ლოცულობს მასზე და ცდილობს მის დამორჩილებას, მის მანიპულირებას. და კიდევ არის აი ქალბატონისგან ასევე, არც ეს არის შორეული ადამიანი და შეიძლება უცხო ადამიანი, რომელიც როგორც წყვილს, აი აქ აი წესით უნდა მიხვდეთ, აი როდესაც ამდენი ერთობლივად არის, აი თითქოს აი როდესაც ეს ქალიც გიყურებდათ, ხო, აი ან ვახსენებ ამ ქალს, თქვენ უნდა გრძნობდეთ აი თითქოს აი რაღაცნაირად ზურგში სიცივეს, ხო, აი თითქოს დაგეგან მის
სიმზერა, თუ ცოცხალი ეს ადამიანი მაგალითად, ხო, სიმზერა, რომ აი დაგიჭერიათ, რომ აი ზურგს უკან როცა გიყურებთ, თქვენ გრძნობთ, რომ ეს ადამიანი გიყურებთ და ასე შემდეგ. აი ესეთი ამბავი არის აი პიროვნებასთან, რომელიც ჩვენ ჩავფიქრეთ. გაშლა დაგეთანხმებით არის ძალიან მძიმე, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაციის მატარებელია. ზოგადად, როდესაც ასეთ საკითხებზე იშლება, იქ ხამსუბუქი თემა ნამდვილად არ იქნება, ხო, იმიტომ რომ ყველაზე სერიოზულ პრობლემაზე საუბრობთ ხოლმე ამ დროს. არ ვიცი, ჩემი სიტყვები იმედია, ერთ ადამიანს მაინც დაეხმარება, თვალსაუხელს, გზას გაუხსნის შემდგომი მოქმედებებისკენ და შემდგომი ნაბიჯებისკენ. მე შეგახსენებთ, რომ ვისაც სურს დიაგნოსტიკა, ვისაც სურს წმენდების და მოხსნა ნეიტრალების რიტუალებზე მუშაობა საჭიროების შემთხვევაში, ასევე პირადი კონსულტაცია, პირადი გაშლები, შეგიძლიათ მომწეროთ WhatsApp-ში ან Viber-ში, არ ვინეკავთ ნომერზე 511-13-18-18 და ასევე შეიძლება მომწეროთ ტაროს სამყაროს Facebook გვერდზე. მესენჯერში მომწერეთ და ყველას გიპასუხებთ. მე ულევ ბედნიერებას, სიყვარულს, სიხარულს და კეთილდღეობას გისურვებ.